შემდეგი მონაწილე შაქრო მექერიშვილი, აპლოდისმენტები. გამარჯობა ბატონო შაქრო, გამარჯობა. გამარჯობა, მოგესალმებით. სიცოცხლეთ. მოგესალმებით, ამასთან ერთად რუსთავის 20 წლის და კიდევ და კიდევ ულოცავ ამ ნიჭიერ კოლექტივს. მე მლიქვრელი კაცი არა ვარ, პირდაპირ კაცი ვარ. თუ არ იქნება ნიჭიერი, არ ვიტყოდი ნიჭიერი მეთქი. მიულოცავ ჩემს საქართველოს ასოცირების ხელმოწერეს. ეს ხელმოწერა ყოფილიყოს დამთხვევა იმისა, რომ მართალია ეს სხვა სარიგებია, მაგრამ საქართველოსაც ჩვენი ბრწყინვალე ბზიური საქართველოსაც ყოფილიყოს ეს სიღარიბის დაძლევის წლები, აღარ ყოფილიყო საქართველოში მათხოვარი. გამრავლდეს ჩვენი ახალგაზრდობა. ასეთ ნიჭიერ ახალგაზრდობას მე მივესალმები, განსაკუთრებით კიდევ რუსთავის ნიჭიერ ახალგაზრდობას, რომელსაც ყველაფერი არიან, მსახიობების, მომღერლების, მოცეკვავეების, რა ვიცი, რაღაც თქვათ კაცო. გაიხარეთ. გაიხარეთ, გაიხარეთ. ერთი ამბავი მინდა, ნამდვილი ამბავი მოგახსენოთ. ეს დრო ხო არ ჩავთო, ბატონო. არაფერი ტყუილი არ ურევია, მაგრამ აი რო იტყვი ხოლმე, რა ვიცი, ისტორიის რაღაც წერი ამბავი არის. ეს დროის გარეშე გინდათ მოყვეთ ბატონო შაქრო, ხო? დროის გარეშე, დროის გარეშე. დროის გარეშე, დროის გარეშე. ჩამოსული არიან ჩვენთან საქართველოში ლიხაშვილის სახელობის საავტომობილო ქარხნის დირექტორი და მთავარი ინჟინერი რაიონში, რესპუბლიკაში. ჩამოსულები არიან და დარეკეს გურჯაანის რაიკომში, რომ ჩამოსული სტუმრები არიან და კახეთში უნდათო თქვენ გამოგვასეირნოთ. რა თქმა უნდა, ჩვენ გასეირნება კი არ იყო, ხო იცით, რაც ქნებოდა იქ. ხო და ველოდები სტუმრებს, მთელი რაიონი ფეხზე დადგა. დარეკა ჩურკინმა სწორედ ჩვენ რაიონში, რაიკომში მივედივართ და რომ სტუმრები მოყვა რუსეთიდან და აუცილებლად უნდა დახვდეთო. კი ბატონო. რაიკომში მითხრა რომ შენ მე იყო თამადო. როგორ ვეტყო რაიკომში და რა ვიქნები მეთქი. ხო და ერთ გიჟვაჟი ბიჭი ყავდა ჩვენ სოფელში და იმან თქვა რომ ისა საბჭოთა თავმჯდომარე განაწყენებული ყოფილიყო. იმან თქვა რომ ამას ოინი რა უყო. გაუგია რომ სტუმრები არიან მოსულებიო და გასულა ხეზე დაუნახია ვირი, დაუკრა, რა ქვია, ჩოკინა ყოლი ამ ვირს, ეს ვირი ჩოკინა დაუკრა, გაუტყავები ეს ყველაფერი სუფთად გაუკეთებია და მოიტანა ზავოზე. პაპა ჩემაო ბოჩორა დაკლავო და იქნება გამიყიდო. მაშინ ზავოზე მიჰქონდათ ხოლმე ხორცი და აყიდინებდნენ ხოლმე და პატიოსნება იყო რომ პატიოსნად გავუყიდნენ. მაგ პურის ჭამას. შუა პურის ჭამაში ვარ და მეზავე მითხრა რომ შაქრო ხორცი ცოტა ღარი, 1 10 კილო ღარიო და რა უყოთო. მე ვთქვა კაცო უნდა მოიტანოს მეთქი. მე ვთქვა რომ ესო ბოჩორის ხორცი არის, თუ კარგია მეთქი მე ვთქვა რა უჭირს მე. დავადექით ამ ბოჩორას და დავუწყეთ ჭამა, ვითომ ბოჩორას. ბოჩორა კი არა, ფაქტიურად ეს ჩოკინას ავჭამთ კაცო. არავინ არ იცის ეს ამ მდგომარეობა. არავინ არ იცის ამის შესახებ. მერე შუა პურის ჭამაში ვარ გესმის და კაცი მოვიდა ჩვენთან. ამან ამ კაცმა მე ჯორი დამიკლავა და ეხლა თქვენ აზღვაინებთო თუ მე უჩივლო. ეს ვამთავრე უკვე, ვამთავრე. ბატონო შაქრო, ნამდვილად ძალიან სული ვარ, ბოლოში გავთავდი კაც მეც ერთი წუთი. ვერაფერს არ ვარ, ვამთავრე უკვე. ავდექი და ვუთხრა რა გინდა შენი ჩოკინა გასაყიდად არ მინდოდა, მაგრამ 150 მაწილიასო და აბა რა ვქნა, არა არ მეცაო. ავდექი და მოვუხუცეთ. ეს ის პერიოდი იყო, როცა ფულის კურსი რო იყო, საბჭოთა თავმჯდომარეს ხელფასი ქონდა 50 ლარი. დივანსა და ბუღალტერსა ქონდა 28 ლარი და 50 თეთრი. აი იმ დროს ვლაპარაკობ. უძღეთ ეს კაცი და გავაბრუნეს წავიდა, არც არ აითქვა, მაგრამ მაინც შეიყარა ქვეყანა. ქვეყანა შეიყარა, რომ მარტო იმაზე რა. ბატონო შაქრო, ესე წააგებთ თქვენ, იმიტომ რომ ეხ დაიღლებიან ესენი, ხელა ისტორია. ამიტომ ჩემი რჩევა არის, თქვენ თუ გინდათ 1000 ლარის მოგება, ეს ისტორია, ნუ საინტერესოა, მაგრამ გრძელია. მეტი არაფერი. დავიწყოთ? კი ბატონო. მოვემზადოთ. 3 2 მზად ხართ? წავიდა. ბებია ჩემს გადაეკიდა გიო პაპა. 90 წლის კაცი. უნდა გამოყვეს. ერთი წუთი. ბატონ კახას გაეღიმა. ბატონ კახას გაეღიმა. 50 ლარი თქვენია, ვაგრძელებთ თამაშს. კი ბატონო. აბა, 3 2 1. მაგალითად კვდებოდა და ცოლი უძღა თავზე რომ თვალები დაუხუჭე. ამ კაცმა გამაატარა ხელი და წაცა ხელი. მოდი ჩემთან. გაგიჟდა კაცს ესო ხელი ესო გადმოხდა ხელი. ნახევარ საათში კაცი დაიღუპა. მივიდა მერე ის მაგრად. რამდენი ხანია შენი ცოლი ვიყარ, უარი არასდროს არ მithქია და სიკვდილის დროს რა გაყაე, რატო არ მოგეცი მაგას? ქალთა კონგრესი ჩატარდა. გამოასვლა დიქტორ რომ მაგნიო გათხოვილები მასო გასაცხოვრები. მერე ერთი ხანი ხანი გამქანდება. მერე უთხრეს რომ ქალ ვერ გაიგებ შენაო? არა ვერ გაიგებ. როგორ ვერ გაიგებ მე ვფიქრობ ბოზი გახლავართ. ოღო ამოდი პრეზიდენტი ჩამოიქენა. აი მომკალი და ვერ გავიგე რა მოყვა. რაღაც ძალიან ფაქტი ერთია, 100 ლარი ვინმე თუ იცით, მე კარგი მე ვერ ვგებულობ შეიძლება. ის ბაგრატას ისტორია როგორ დამთავრდა, აბა რა გაიგეთ? ბაგრატაზე რო იყო ლაპარაკი. აი თქვენ კიდე კაი რომ მოხვედით დღეს. ასე ყურადღებს. კარგი, 100 ლარი თქვენია. ვაგრძელებთ თამაშს. კი ბატონო. კი ბატონო. 3 2 1. მოძმე დაინიშნა დასავლეთ საქართველოში. ცოლი მოიყვანა და სამი წლის შემდეგ გაიყარნენ. ქალი სასამართლოდ არ მიდის, რატო არ მიდიხარ ქალო უთხრეს და სამი წელი მე მაგასთან იწექიო. წამაიწია ბორბელმა და შენ იწექ მე რა ფეხზე ვტექიო. სამეგონიო სტუმრები ჩავიდნენ, ულამაზესი ქალი იყო. კახელებმა მიხედეს ერთმანეთს, ლამაზი ქალიაო. რა გვარის ქალიაო და მჟავიაო. აუ, ახ მერე რა კაი იქნებაო. იქ ვინ ხო კახეთიდან მეგრელმა. ხო და აღარ აძლევს ერთხელ მოისაქმა, ჯერ უკან მე წერა მოურბინა და უთხრა ერთი სარეცხი დარეცხვა შისწავლე, თუ არ გავაგდო ცოლი, ყველის ნაჭერი ვიყო და შენ მოვიყვანო. 59 ან მე-18 წამზე. რაზე გიხსენებთ? ნიკოლოზ, გაგეღიმა შენ. ბატონო შაქრო, 200 ლარი თქვენია, მაგრამ ესეთი რჩევა მაქვს, რთული გახდა, ბოლო წამები იყო, გადავრჩით. კარგად დაფიქრდით. ღირს თუ არა 400 ლარზე გარისკვა? არა. არ ღირს. თუ რისკავთ? რისკავთ თუ არ რისკავთ? არა, ვაგრძელებთ. ვაგრძელებთ მაინც? დიახ. კარგად დაფიქრდით, იქნებ დავკარგოთ ეს 200 ლარი, არ გვეშინია? არა. ვაგრძელებთ. მოვემზადოთ, ანუ გავრისკავთ. კარგად დაფიქრდით, მაინც გავრისკავთ? კი. გავრისკავთ. კარგით. 3 2 1. თელავში გამწვანებელზე მუშაობდა მუშა და შარვალი დაეხია. გამოუსვა ყველაფერი. ახალგაზრდა ბიჭი მივიდა უთხრა, კაცო ყველაფერი გიჩანსო, შარვალი დაგეხიაო. არაფერი უთხრა. ყოველ ხუთ წუთში აბნევ, შარვალი დაგეხია, შარვალი დაგეხიაო. უთხრა კაცო, ვინა ხარ, საიდან ხარ და მე აქ თელავის ღირსშესანიშნაობა უნდა დავათვალიერო. მერე უთხრა ნადიგვარზე ყოფილხარო არა. ეგ მუზეუმი გინახავ რა, მაგ რა ჩამომყურებ შეგაი კაცო, თუ იქ არ გინახებ წადი დაათვალიერე, აქ რა არის დასანახიო. მოხვდნენ ორი ნიკო და სეკა, რომ სახლ დაებული, რა ქვია, სანაძელო დაებული აიდოსზე. ხო და მკვდარზე არიან და უთხრას, რომ მოდი პედახან შემეშველეო. მიაწოდა კუბო და აიდოს და უთხრა და ამან კიდე ცივად ყავს და მკვდარ გაუსვა ხელი და ჩამოვარდა მკვდარის ჯირსა. ხო და კაცო, რა ძალიან ცუდი, სამწუხაროდ ერთი წუთი ამოიწურა. ბატონო შაქრო, მე გაფრთხილებდით, იმიტომ რომ წინა ხუმრობა წუთის მიწურულს იყო და გადავრჩით. მე ვამბობდი, იქნებ შევწყვიტოთ, იქნებ არ ღირს რისკი, ვამბობდი, მაგრამ თქვენ გარისკეთ. აქ თქვენი ჭერმეტყველობა და თქვენი კაი კაცობა სულ ყოველთვის არის. მაგაზე ეს ჭერებს აბარება. მადლობა. ერთი მხოლოდ უბედურება გვჭირს ჩვენ ოჯახს. 21 ისე დევება და ბიჭი. კილო ნახევრიანი იყო და ეხლა ეს არის 12 და 10 თვისა და არის 12 კილოგრამი. გაგვიზარდა მთავრობა, ვენასწორე მე ამ მთავრობა. გაგიზარდოთ. უღრმესი მადლობა ბატონო შაქრო რომ მობრძანდით. ძალიან დიდი მადლობა რომ მობრძანდით. დღეს არა უშავს, თუმცა გადაცემის ბოლოს კაცმა არ იცის როგორ დამთავრდება. იქნებ რჩეულებშიც მოხდება. უღრმესი მადლობა აპლოდისმენტებით გავაცილოთ..